ჩვენ დავაყენეთ ტიხარი საშხაპესთან თავაში მოყავს ნესგამძლე ფილი. საერთოდ ნესგამძლე ფილას ხმარობენ, როდესაც ტენიანობა არის 75%-ზე მეტი. 90%-ამდე. Da ეს დღეღამეში უნდა იყოს დაახლოებით 10 საათის განმავლობაში მაქსიმუმ. Машин მუშაობს შესანიშნავად ეს ნესგამძლე ფილა. Თუ 90%-ზე მეტია ტენიანობა, ან უფრო დიდი ხანი შეიძლება იყოს შენარჩუნებული ეს ტენიანობა, მაშინ უკვე სხვა ტიპის ფილები, მაგალითად აკვაპანელის ფილები გამოიყენება. სადაც წყალი ხდება ინტენსიურად, თქვათ თვითონ საშხაპის კედელი მაგალითად, აუცილებლად უნდა დაიფაროს ჰიდროიზოლაციით. კნაუბს ამისათვის აქვს ფლეხენდიხტი, რომელიც გამოიყენება მსგავს შემთხვევებში. ეს არამატო თაბაშირ მუყაოზე, ჩვეულებრივ ცემენტის ნალეს კედლებზეც შეიძლება გაკეთდეს, სანამ კაფელს გააკრავენ. ანუ ჯერ მომზადდება საფუძველი, გაილესება, მერე წაესმევა ეს ფლეხენდიხტი და შემდეგ ხდება, როცა გაშრება, მაშინ ხდება უკვე კაფელის გაკვრა. თავიდან მზადდება 1-4-თან წყალში ეს ფლეხენდიხტი, იგრუნტება, როდესაც გაშრება, შემდეგ 2-3 ფენას წაუსმევთ უკვე გაუზავებელს და გაშრობის შემდეგ როგორც რეზინის ფენა მთლიანად ისე გადაიკვრება ზედაპირზე და აკვარიუმის გაკეთებას კი შეიძლება მსგავსი სისტემით. ესე ეს გაშრება სადღაც 1 საათის მერე, საათნახევრის მერე, შემდეგ დავიტანთ უკვე გაუზავებელს და დაახლოებით ყოველი ფენას მაგდენი დრო ჭირდება გაშრობას. ტემპერატურას გააჩნია. გარანტირებული ვართ, რომ ის წყალი ვერ შეაღწევს თაბაშირ მუყაომდე და არ გააფუჭებს.